აფხაზეთის მთავრობის ინიციატივით ჩვენ დავგეგმეთ საქართველოში თითქმის ყველა რეგიონში, მსხვილ კომპაქტურ დასახლებულ პუნქტებში ჩვენი დევნილებისთვის მხარდაჭერის გაწევა პანდემიის პერიოდში ვეხმარებით და ვუკეთებთ ნებაყოფლობით ვაქცინაციას, ასევე ტესტირებას. უკვე მეორე დღეა ამ ინიციატივას ჩვენ ვახორციელებთ თბილისში, კომპაქტურად დასახლებულ პუნქტებში. გავაგრძელებთ ამ ინიციატივის განხორციელებას ქვეყნის მასშტაბით და იმედი მაქვს, რომ ჩვენ წლის ბოლომდე დავასრულებთ ამ ინიციატივას და დავეხმარებთ ჩვენ დევნილ საზოგადოებას ამ რთულ პერიოდში, კოვიდის და პანდემიის პერიოდში შევუმსუბუქოთ და მაქსიმალურად დავეხმაროთ, რათა უფრო ადვილად და მარტივად გადაიტანონ ის პრობლემები, რომელიც მაგათ გააჩნიათ. გრძელდება აფხაზეთის მთავრობის მიერ დაორგანიზებული ახალი მიზნობრივი პროგრამა, რომელიც გულისხმობდა სრულიად საქართველოს ტერიტორიაზე კომპაქტურად ჩასახლებულ ცენტრებში დევნილების მასიურ სკრინინგს, ტესტირებას და იმუნიზაციას, სეზონური გრიპის ვაქცინაციას. ამჟამად ღონისძიება რეგიონების შემდგომ ტარდება უკვე თბილისის სხვადასხვა კომპაქტურ ცენტრში. სამწუხაროდ ხდება COVID ინფიცირებულების გამოვლენა, რასაკვირველია მათ ეძლევათ შემდგომი რეკომენდაციები, მედიკამენტები, ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და შემდგომში მოხდება მონიტორინგი ყველა იმ პირის, რომელთანაც ინფიცირებულებს ჰქონდათ შემხებლობა.